აი სიძველობას ყოლებთა შორის აქ გამარჯვებული გუნდები გასაკუთრებული და წითელუბნის საჯარო სკოლა მეურად გადაეცემათ 100 გამარჯვებული გუნდს აბა მიულოცოთ სკოლა მიმდინარეობს სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2022. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველა სკოლა არის ჩართული ამ სპორტულ ღონისძიებებში. დღევანდელ დღეს მიმდინარეობდა ფეხბურთში, მინი ფეხბურთში დამთავრდა ფინალური შეხვედრები იყო, როგორც გოგონებში, ასევე ვაჟებში. გამოვლინდნენ ჩემპიონები, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ რეგიონალურ ტურნირზე. ძალიან გვიხარია, რომ ესეთ რამეს ჩავერთეთ. ძალიან სახალისო იყო ჩვენთვის, ძალიან ნერვიულობდით, მაგრამ მაინც ჩვენთვის სახალისოდ დასრულდა. ძალიან გაგვიხარდება, რომ უფრო მეტ ასეთ აქტივობაში მივიღოთ მონაწილეობა. ეს მართლა ძალიან კარგი იყო ეს გამოსვლა. ჩვენ გორის რაიონალურ ტურნირზე დაუკავით პირველი ადგილი, ქონდა დაძაბული მატჩები. ყველა კონკურენტი იყო ძლიერი ჩვენთან შედარებით, მაგრამ რაღაც მხრივ ჩვენც მოვინდომეთ და დავიკავეთ პირველი ადგილი და მინდა რომ ყველა გუნდს წარმატება უსურმო, ჩვენ შემდეგ გუნდს იქნება და ვინც გამოვა